საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან, გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი და ასევე გადაცემის მასპინძელი სასტუმრო ხედი, ულამაზესი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. დღევანდელი ჩემი სტუმარი ძალიან ხშირად გვხვდება ხოლმე საინფორმაციო გადაცემებში. მისი სახელი და გვარი ასოცირდება ოკუპანტებთან ბრძოლაში და საზღვრის დაცვასთან. შესაბამისად მას არაზოს არჩება დრო იმისთვის, რომ ისაუბროს სიყვარულზე, ოჯახზე. თუმცა დღეს ის მოვიდა, იმიტომ რომ სწორედ ამ თემებზე ისაუბროს ჩემთან გადაცემაში, დათო კაცარავა და სოფო ხაჯაპურიძე. Მოდით ახლა აღარ დავკარგავ დროს და დავიწყოთ ესეთ მსუბუქ თემებზე საუბარი, განსხვავებით იმ თემებისგან, რასაც შენ ყოველთვის ესე ვთქვათ აშუქებ ხოლმე. სად გაიცანეთ ერთმანეთი? О, ეს კითხვა უკვე ძალიან ინტერესანია, რომ ის დავუსვათ. მაგით ამას. ხო. Ბოლო დროს ფაქტიურად ვერც ვახერხებ მსუბუქ თემებზე საუბარს, როგორც ხოლმე ახსენე უკვე ძირითადად ხო ოკუპანტები, ოკუპაციის ხაზი და ასე შემდეგ. და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭირო საქმეს აკეთებ ჩვენი ქვეყნისთვის. მადლობა ამისთვის. მაგრამ სიყვარული და ოჯახი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია ჩვენი ცხოვრების და ამიტომაც მოგიწვიეთ, რომ მოდი, ვისაუბროთ ამ თემებზე. მართალი ხარ. ანუ ეგრევე უნდა გადავეშვა 25 წლით. კი ბატონო, გადაეშვი. ხო, ეს იყო მაშინ 21 წლის ვიყავი. მე18-ის. აჰა. 18-ის, მაგრამ გავდა 14 წლის გოგოს. და საირმის აუზზე თვალში მოხვდა. მაშინ ჯერ ფუნქციონირებდა საერთმის აუზი და ძალიან ისეთი კომფორტული თავშეყრის ადგილი იყო ახალგაზრდების. კლასიკ კორპუსია, ხო? კი, კორპუსი და პარკინგი არის ამჟამად და მე და ჩემი მეგობარი დავდიოდით, ანუ ცხელი ზაფხული, ჩავაბარე მისაღები გამოცდები და აი ამ სტრესის მოსაშორებლად დავიწყეთ აუზზე სიარული და აი იქ დაკვდა ბატონი დავითი. ხო, ძალიან მომეწონა ეგრევე, რა ეგრევე გამორჩეულად. ჩემმა რადარებმა დააფიქსირეს. შენი რადარები ზოგადად ძალიან კარგად მუშაობს. იო, ოკუპანტებს დააწუხებენ ჩემი რადარები ფაქტია. კი, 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 ეთქობა ეს ბავშვებიდან გამოყვა. სხვა რადარებსაც არ მოჩივით. და წარმოიდგინე, დავინახე, მაგრამ ახლა გითხარი თავიდანვე, ძალიან პატარა გოგოს გავდა, აი როგორც გამოვარჩი და ეგრევე შევწვი, რომ მეთქი, კაი დავითე ხარ რაღაცა 21 წლის ვარ, მაგრამ ბიჭო რაღაცა ძალიან ბავშვს მოკარი თვალი რა და რაღაცა მეუხერხულა რა. აჰა. ხო და მაგრამ იქვე ჩემმა რადარმა დააფიქსირა ჩემი ბავშვობის მეგობარი, რომელთან ერთადაც სოფო იყო, ანუ მეგობრებად იყვნენ რა. ხო და ჩემი ბავშვობის მეგობრის ძალიან ცნობილი საოპერო მომღერალია ირინა თაბორიძე და მისი ასაკი ვიცოდი და ეგრევე ну рад მეგობრობენ, ესე იგი დაახლოებით ტოლები არიან. ხო, უნდა იყვნენ ერთად. თქვა 14 წლის არ იქნება. ხო, ну აი არ უნდა იყოს 14 წლის. მოგლეთ სირინასთან ეგრევე იმედი მეც ჩემ მეგობრებთან ვიყავი და დავიწყე დაზვერვა სიტუაცია. კაკ, ეხლა ცოტა ისეთი იუმორნარევ კითხვას დაგისვამ, თუმცა კი ვიცი, მაგრამ მაინც რა ეცვა. ზუსტად ახსოვს როგორი საცურაო კონსერვი. აბა, მოხერხე. კი. შავფერში იყო, კი, შავფერში იყო საცურაო კონსერვი და მაგ ძალიან მოხდებოდა. თან ყველაფერთან ერთად ძალიან ლამაზად ცურავს რა და როგორც წესი გოგოების უმრავლესობას და არამარტო გოგოების, ზოგადად წყალში გადახტომა ისეთ გარკვეულ უნარჩვებთან არის დაკავშირებული. კი, მე თავით ვერ ხვდები. ხო, და ბევრს უჭირს რა, ანუ ლამაზად და მოხდენილად
ძალში გადაშვება და ამას აკეთებდა იდეალურად. ცალკე სანახაობა იყო ასე. ხო, ანუ ყველაფერი ერთმანეთს ემატებოდა ის, რაც უფრო მეტად გიზიდავდა და ხიბლავდა მაშინ. მომჭრა თვალი ეგრევე და ხო გითხარ პირველი შეგრძნება უხერხულობის როგორც რაღაცა ძალიან პატარა ბავშვს გახედე. მაგრამ მაინც დაზურვა გადავწყვეტე მეთქი ეგების და არ არის პატარა და იქნებდა სრულწლოვანი მაინც იყოს ან ახლოს. სოფო, ახლა შენ კითხავ, აი პირველი რა გაიფიქრე, როდესაც დაიდახედათ? ესე იგი, მე და ჩემი მეგობარი ირინა რო ვიყავით ამ საცურაო აუზზე, ეს გასახდელიდან გამოვიდა ძალიან ყურადღების მიმქცევი ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც ეკეთა რაღაც ესეთი ძალიან მოდური სათვალე და ძალიან ამაყი და თავდაჯერებული ნაბიჯით მოდიოდა აუზისკენ და ნუ რა თქმა უნდა პირველი მზერა ესე გოგოები რო იყვნენ აუზზე გახედა სამ ბიჭს და ესე იგი აი თან რო მოგწონს მაგრამ თან რო გინდა ცოტა ეს უკბინო და მეუბნები იმას რომ ვაიმე მეთქი ნუ ესე იგი რა თავდაჯერებულად მოდის ამას გონია მთელი აუზი მისია თქო რა აი პირველი რეაქცია ეს იყო ნუ მაშინ არ ვიცოდი ვინ იყო და თურმე ვინ ყოფილა აი ეს თურმე ვინ ყოფილა თურმე ვინ ყოფილა ეს იყო პირველი რეაქცია და ძალიან ზუსტად მახსოვს ეს შეგრძნება და ეს ჩვენი დიალოგიც ჩავაბარე კონსერვატორიაში ანუ ეს მეორე კურსზე იყო მე მივედი პირველ კურსზე და ეს კონსერვატორია მართლა დაემთხვა რა, იმიტომ რომ ამას ახლა მუსიკასთან დიდი კავშირი არასდროს არ ქონია. მე კიდე ბავშვობიდან ესე იგი მუსიკას მიყვებოდი და ჩავაბარე კონსერვატორიაში. აღმოჩნდა რომ ესე იგი ერთად სწავლა და ერთად სტუდენტობა გავატარეთ კონსერვატორიაში. აი ეგრეზე კოჭ ნუ ახლა როგორ თქვა რომ ჩემზეა გადაღებული, იმიტომ ჩემს ფონი დავადებდი. ეს ფილმი გადაღებული, მაგრამ აშკარად დავემსხვი. ზამიხმიანება ამ ისტორიას მართლა კი. აი ერთი ერთია ჩემზე ეს ისტორია. რომელმა დაარღვიეთ პირველმა საზღვარი? დათო. როგორც გინდათ ისე გაიგეთ ეს შეკითხვა. აა ოკუპაციის ხას არ ვარღვევ პრინციპულად სხვათა შორის და არ გადავდივარ ოკუპანტების მხარეს მიუხედავად იმისა, რომ მაქვს ამისი უამრავი შესაძლებლობა. ეს პრინციპული საკითხი არის ჩემთვის ამ ეტაპზე, ну სანამ ის დღე არ დადგება, როდესაც ყველანი ერთად გადავკვეთ ამ ხაზებს. აა რა შეიძლება ამ საზღვარს, ну ჩემი გადაკვეთილი იყო და ჩემი ხო, ჩემი შეტევა იყო უკვე შანსი აღარ დავუტო. კონსერვატორიის ერთ-ერთ კლასში მოვიმწყდი. კონსერვატორიაში დავსვის აკითხი უკვე რომ მეთქი ძალიან მალე მიიღე გადაწყვეტილება. ცირა ჩვენ 7 წელიწადი ასე ვთქვა დავდიოდით შეყვარებულების სტატუსში. 7 კი. რა გეჩქარებოდ? არც არაფერი პრინციპში. არც არაფერი და მოკლედ გეუბნ დავსვის. ის საზღვარი მალე დაირღვა ეხლა რასაც აი რა იყო ის შენ ყველაზე მთავარი მოთხოვნა იქ რომ მიიწყდიე? არაფერი უნდა ეთქვა რომ ხო მეც მიყვარხა რომ აი ეს ორმხრივობა დაფიქსირებული იყო. ოჩა საფო, აი ხანს გიწალებია. ისე 7 წელიწადი არ არის ცოტა დრო. არა, მაგრამ ეს 16-17 თვეს თუ რაღაც აი რა პლუს მინუს ხო, თუ შეიძლება უფრო მალე. აა ეს სტატუსი მოვითხოვე რომ უნდა ვიცოდე ამ თითქო. იცი რა მაინტერესებს საფო, სიყვარულს აქვს საზღვრები? არავითარი. არა. აი ჩვენი სიყვარული იმდენად როგორ გითხრათ, ანუ ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა ამ 25 წელიწადში და ძალიან ბევრი რამე შეემატა. და ეს საზღვრები ჩემი თვალსაჩინოდ კიდევ ფართოვდება და ფართოვდება. ამიტომ უფრო ადამიანებს გვაქვს საზღვრები ვიდრე სიყვარულს. კი, ნამდვილად გეთანხმები. და
Tore, bună vreme, sicuarulii sunt taurdeba, da, și iată te barom, sicuarulii mele garde aici neva, sua negativ, urc nu vei bat, magram, na tu mas mi revi, da, tu mas mi ende, martla, martla usaz gruari, da, gagi hans, astral, da, zalien, zalien, magram, tu eru alebze mi gagi hans. Sapa, e hamo mi revi, rogoria, sicuarulii, da, romanticosia. Scoate și riscii. Ai ramdenat de ceile, ba, care ta, n-ai tot, ai set uhești, ai set biciat. Ce e neboda, virața, s-a cmaut, este tina bicepie, ca dat cum ulim. E tima, ai smomi, ca virat ce e zleba, nu mă ocoi, mă gândesc, ce am tanca dat. Irat cmaut, este seti istoria, ce e. Da, ne seti. Are perii, seti, vreau tine, o perioadă, rod, se conservatorii, dan caparul șemdeg, sa banco speru și dai o dată mușa, o bate, este tipul lui Samsahuri, mi se iro batunși. Dar nu es ganșore, pentru că Samsahuri mă uit, o să adgil ze opnes, mi-a vrăvit pili și dat o batunși, dar nu mă gled conde, stat za buova, da, monatreba, da. Mașina este de comunicație sa telefonoară, se va da un mobilul. Magram, ertii sunt irite, ragața sa anzuirite, nu mi-e viparat din mama ce vis telefon, mama va riare, da, mama va recopti misi angare și tu ai. Dar e hășire. Mă gled, ertii helat, ragața este titaza buliamba lui Guaxta, mi-e viciro batum și ea. Da, s-a obrob telefon, de s-a tobit, mă gled, da. Uite, nu-l mai ai gămut igaretora. E gadi, e gare, ce-a strapat. Da, m-a musuli. Anu, ce-a movit, e batumit, ce s-a nahavat, mnaha, da, m-a dat și da, uite, mi-a strus sam sa hoși, nu-mi s-a sulit, m-a uredres. Pociahtat. Tviseba, romoze su arit quit, tanac hore, bi dros. Sapa, dai. Sapa. Arafe, aș avea zgudiu arafe și da, mi-a dat mai mult ar fi, cum s-ar fi, dar gurițul ar fi să-ți dau orice. Mergi de sub pohel smit, cum s-i mai șiro, dar ce i se tira gurițul ar fi. Da, mi-a dat rom, da, he. Ai tundat roa, uite ce mi-ți vorbi, se zbolul e cu siița, elita din romelit, ce mi-ți vorbi, absolut urat schoaie tapiari, da, schvat schovre, da, e zbolul, nu dres rome, kithebia, ai kithoaruari. Rodis mi-i regadat cu atile badase și de cu am pro na ce mi-ți vorba orietas cuidmetiți lis exiulis am de da exiulis șem de co da im gzaze na romozec davdeki ho da romelic marla ძალიან რთულია ძალიან დიდ რისკებთან და Princip și ele băieți costrum, ojahul disconfort în națaris, dacă au și rebuli, imităm rom, ce tu al eroi s-a și pact obriva taruar, da, tan arițirea și ele bă mohtes. Ne bismerțutas, sustatuit si romim ocupant de stat, ți-a lien un dat rom, ginda me, ginda ce mi am odrau bis cevre bi ce mi-a vorbit, da, gui gironda, gada guatrionic, da, i cra arabe di cu ceva. Arts mi-a dat amaze, picridet, armot gina. Da, tan mod spotil lihar, ojas, sakmis, mi-am din areobat romelic, ar fi un zid, adică și musa ulița, ar fi mese ce e cu probleme, bi am gadat scotil, bi zgamu, est pressing, mi-am din areobat, ce în sojax am cutrit. Soporu arad, da misi, hedva misi, mharda, gera, me am sac mis keteba, țalien gami girdeu, da, șelba, verski, gami ketebina, emitom rom. Romar mi-a cerut să-mi har să iam sacmeși. Romar mi-a zis, guerci bolom de albat hertas, uite, o diro, m-a patit, mi-a vorbit, mi-a onda mi-a uhedo, să cem sacme, psra, da, ga-o cer de podi. Ano, pac to brio, ce lubeit, ca să-mi sapu cem te-a ertat ibtu, se ertat ibtu, Ucraina și ți-am zavedi, mașina ți-a ertit aitira, ra, magram.
როდესაც უთხარი რომ ახლა მივდივარ უკრაინაში, კი იცოდა რომ უნდა წავსულიყავი. მაგრამ რო უთხარი ეს 27 თებერვალი იყო, შაშან 2022 წლის რო უთხარი ახლა უკრაინაში მივდივარ თქო, თუ დღეს კითხარი მივდივარ. იმავე დღეს იყო. იმავე დღეს წავედი, ხო. და წარმოიდგინე ერთი წაიტირა, მაგრამ ზუსტად ვიგრძენი მისგან აეს მხარ და ჯერა რომ მედი უნდა წახვიდე რა. მე აი ამიტომ არა თუ რაღაცაზე უარის თქმა მიწევს, პირიქით მაძლიერებს და მხარს მიჭერს ჩემს ბრძოლაში რა, იმიტომ რომ ეს ბრძოლა გახდა ჩემი ცხოვრების მისია, იმიტომ რომ მე ჩათქმული მაქვს და რამდენიმე ადამიანისთვის პირობა მაქვს მიცემული, რომ ლესელიძის ზღვაში აუცილებლად შევცურავ რა და ეს აუცილებლად მოხდება. ოღონდ თავისუფალი ლესელიძის ზღვაში შევცურავ და არა ოკუპირებული. კი ბატონ, ხათაშორის აი ხა გისმენდი და აი ეს პასუხი ნამდვილად ეს ღირსეული კაცის პასუხი არის და მე განსაკუთრებულად მინდა მოვეფერო სოფოს, იმიტომ რომ აი ესეთი გვერდში დგომა, ესეთი მხარდაჭერა, ესეთი სიმამაცე მართლა ძალიან რთულია იყო დათოქაც არავას მეუღლე. ამ ყველაფერს ძალიან შეგნებულად შეხვდე, იმიტომ რომ ფაქტობრივად 6 წელიწადი მოწყდე ოჯახს, წახვიდე და კიდევ გათავისება იმისი, რომ რას აკეთებს შენი მეუღლე, ის რომ ესეთ მაგარ საქმეს აკეთებს, ის რომ ებრძვის ოკუპანტს, ის იცავს ჩვენი ქვეყნის საზღვრებს და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ მუდმივად საფრთხის ქვეშ არის შენი სიცოცხლე და ამ ყველაფერს აი ესეთი სიდინჯით ალბათ არ ვწდები და ესეთი მოთმინებით, იმიტომ რომ ეს მარტო სიტყვები არ არის, ხა მე ენერგეტიკულათაც რაღაცნაირად ვგრძნობ თქვენს დამოკიდებულებას და ეს არის მართლაც დიდი მადლობა. ნამდვილად შექების ღირსია და მადლობა შენ, ჩემო ძვირფასო იმისთვის. სოფო. არ ვიცი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ეხა ჩვენი შვილებიც როგორ გითხრათ ამ ყველაფერში არიან. ვერ მოაცილებ და ვერ განარიდებ ამ ყველაფრისგან. ჩვეულებრივი ცხოვრების ნაწილია მათთვის, მამის ეს საქმიანობა იქნება თუ რაც იქნება და ის ყოველი ვთქვათ რაღაც მედიაში გამოჩენა თუ ეს ყველაფერი იქცა რუტინულ ამბად და მეტნაკლებად ეხლა ვცდილობთ რომ რაღაც კონტექსტში მოვახდინოთ მათი ინფორმირება, მაგრამ თავიანთი დამოკიდებულებებიც აქვთ რა თქმა უნდა. და თავისებურად ჩართული არიან ამ ყველაფერში და ძალიან სწორად და ძალიან მარტივად ცნობიერებენ ამ ყველაფერს. ეს თაობა უფრო განსაკუთრებულია და უფრო რეალურად აღიქვამენ, მე ესე მგონია. კი, ინფორმაციის წყაროებიც უამრავია, მაგრამ ფილტრაციის უნარი აქვს არაჩვეულებრივი. ეხლა დათო, შენთან კითხვა. რისი გეშინია? ეცი რა, სანამ ამ კითხვაზე გიპასუხებ, რახან ბავშვებზე იყო საუბარი, რო არ მოუყვე ის ისტორია წარმოუდგენელია ამ შემთხვევაში, ხო? მაშინ ატოცში ვიყავით, 2018-19 წლები იყო, როდესაც ატოცში გადავბარგდით და იქ გამოგვივიდა ერთი წლის განმავლობაში ბორდერიზაციის გაჩერება. იქ ვცხოვრობდით ფიზიკურად ყოველ დღე. ვიდექით ხასთან და ოკუპანტები ვერაფერს ვერ აკეთებდნენ. ან არ აკეთებდნენ, იმიტომ რომ გააკეთებინათ, უნდა ესროლოთ მაშინ უიარაღო ადამიანებისთვის და იმ მომენტში ეს რეალობა და ამის ასე ვთქვათ რესურსი მათ არ ქონდათ. არა იმიტომ რომ ტყუია წამალი აკლდათ, მაგრამ ხედავდნენ რომ ალბათ ეს გამოიწვევდა ძალიან მძიმე შედეგებს, იმიტომ რომ ატოცი იმ პერიოდში აღმოჩნდა ის ადგილი, სადაც ყოველ დღე, ყოველ კვირა ჩამოდიოდნენ ადამიანები, იმართებოდა აქციები, რაღაცა ეს მოკლედ ძალიან მაღალი მუხტი იყო იმ მომენტში და იქ ვცხოვრობდით ჩვენ რა, ჩამოვდიოდით ქალაქში 1-2 დღით რომ რაღაც დაწესებული გამოყოცოლა და ასე შემდეგ. ერთ საღამოს მოკლედ ირეკავ სოფო და რაღაც იქ ემზადებით მეორე დღისთვის, იქ რაციებს ვტენით, ეს რაღაც მიმოხილვა ამბების და შენ მოშულმა ვიციო რა უთხრა ხომ ასწავლებელსო სკოლაშიო და უმცროსშვილზე ასაუბრე მაშინ ალექსანდრე, ხო და აო გამაცია მეთქი რაღაცა ისეთ იქნა რომ ეხა გვიბარებენ სკოლაში, გვიბარებოდი შეს რა ვიცი რა, მაგრამ აი შეიძლება 8 წლის ბავშვი ისეთ თქოს რომ აი იცი რა თქვა და რა თქვა, თქო მასწავლებელთან მივიდაო
na gakvatil zeo da na khushio chaschurchulao ra ro mama chimso rami ro mouvideso iko atotschio ikro dgaso rusebtano ra me tsaval da me davdgavi magis magivrato ra da nu ra da me marta ik ekhlats ekhlats da emotsiuri ik chemtis es sitqobi misi da მოკლედ აი ერთ ნახევარი საათი გავედი ოთახში მარტო ჩავიკეტე ღრიალებდი მეთქი და აი შვილებისგან აი ესეთი დამოკიდებულება და მე მიშოს რო ვკითხე რა რომ სახლში ვიყავი რომ მიშო უფროსი და მიშო უფროსია რა და მეთქი აი რაღაცა ამაზე ვსაუბრობ მეთქი ბიჭო შენ რაღაცა არ გეშინია რამე დაემართო რაღაცა ხო იცი მოხდა რომ ის ჩუმად არის რა და მიშო ესე პასუხობს მეო და მეთქი არ ნერვიულობ და მეო არ ნერვიულობო და აუ მეთქი რა ხდება მე არ ნერვიულობ რა პონჩი არ უნდა ნერვიულობდეს ეხა იქავა რა ვიცი გამიტაცეს მომკლეს მესროლეს რა რაღაც და მიშო მეუბნება მეო ვიცი რომ შენი კარაფერი არ მოგივაო შენ ესეთი მაგარი ხარო რა ხო და მე მოკლეთ რა ესეთი ესეთი დამოკიდებულება აქვს ბავშვებსაც რა და საერთაშორის ვიცი არაფერი არ მოგივა ეგ არის ძალიან კარგი კოდი რა მაგან გადამარჩინა მე დათოს უკრაინაში ყოფნის პერიოდში იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ მას არაფერი მოუვიდოდ აი ამითი ვიყავი ის პერიოდი და ეს არის ანუ როგორ გითხრათ აი ეს ჩავიდე და აი ამით ვიღვიძებდი რომ ყველაფერი იქნება არის კარგად და იქნება კარგად და იყო სიტუაციები მაგალითად აი დღე როდესაც პირველი ქართველების დაღუპვის დღე 17 მარტი მაგ დღეს აი დილიდან ვიყავი არ ვიცი არეული და აი დაძაბული აი მინდოდა ტანსაცმლის ტანზე შემოხევა მართლა ვიძახი ეს არ ვიცი რა შეგრძნება ვიცოდი რომ მიდიოდნენ ესენი დავალებაზე გავდივარ მეუბნებოდა და ვიცოდი ტელეფონი შეიძლება იყოს გათიშული რამდენიმე დღე და ნუ აბა ეხა შენი ცი სოფო და ეგ დღე არის და ნუ აი რაღაც საშინელი არეული ვარ რაღაც თოვლი მოვიდა მარტში თოვლი ცუდი ამინდი არ ვიცი მერე მირეკავდნენ ფრანგი ჟურნალისტები რომ აი თქვენ უნდა ჩაგწეროთ როგორც უკრაინაში მებრძოლის მეუღლე და აი მე გეხვიწებით აი ხა სახში უნდა მოვიდე თქვენთან აი მე არა მეთქი ძალიან გთხოვთ სახში არა თქო რა იმიტომ რომ არ შემეძლო რაღაცა ის უცხო ადამიანი სახში მიღება და სადღაც მეთქი აი კაფეში შეგხვდებით და ვისაუბროთ ხო და აი ზუსტად აი ამ საუბრის პერიოდში მომდის SMS-ი და წერს დათო რომ რატიანი და ბერო აღარ არიანო და ჩვენო კარგად ვართო რა და აი არ ვიცი აი კიდევ ერთხელ ისქენი რომ ყველაფერი კარგად იქნება. აი არ ვიცი, თვითშთაგონებით ვიყავი ის პერიოდი, მაგრამ აი სკანით გრძნობა და ენერგეტიკის ამბავი ის დღე, მთელი დღე. აი ვიყავი, რომ აი ეს შეგრძნება, რომ აი რაღაცა მჩხლეეთს და აი მართლა მეთქი, აი უნდა შემოვიხი, აი კანის მოძრობა მინდოდა თითქოს და აი ეს არ ვიცი, აი შიში კი არა, ამათი დაძაბულობა იქ, აი მე ფიზიკურად ვიგრძენი. მაგრამ ეხლა რაზეც საუბრობს, ოფა აბსოლუტურად ორგანული არის ჩემთვის. საოცარი ემოციური იყო ეს ყველაფერი, რაც თქვით. ძალიან. მოდი შემდეგ კითხვას დავსვამ, იმიტომ რომ ძალიან ემოციური ყო. არა, საპატიებელი არა, პირიქით. შევამსუბუქოთ მაშინ. ეს აუცილებლად უნდა მოესმინა ჩემს მაყურებელს. რა არ გვეზრდებათ? ერთმანეთი. აუ რა მაგას. ნახდა დემეტა რომ ხო წარმოვიდგინე 25 წელია ერთად ვართ, ხო? ძალიან მაგარი. ხო, ну 7 წელი წადი უბრალოდ ერთ ჭერქვეში არ ცხოვრობდით, მაგრამ ნუ დღე და ღამე ერთად ვიყავით რა. და როდესაც უკვე ვიქორწინეთ, იმის მერე სულ ერთად ვართ 25 წელიწადი. და ყოველჯერზე ახალ თავგადასავალს მიგონებს და ნუ მოწყენა შეუძლებელია. საფო შერას მეტყოდი, აი რა არ გვეზრდება. აი რა ვიცი, აი ძალიან საინტერესოდ ვცხოვრობ მართლა. მიუხედავად თავისი დაძაბულობებისა, რაღაც ირთულებებისა, გამოწვევებისა, იმის ამ, აი ძალიან საინტერესო ცხოვრება გვაქვს ერთად მართლა.
Mere dau picrtevi ragatsa ta, nu ai ar vici kidev ertkhel gataopasef am chven siqvarus mi ai qvelapris mi uxedav. Nu ime guichubia miliardjer albat, magram imasats tavisi gemo da peci ak ratkma unda da ar vici ai vadarebt kholme karg imas, kho ekhlo uke khuino, kargi khuino ro ari, kai shena khuli. Martla e ragața șesis horse bulivar, ertmaneti, ertmanetan, ai, ertmanetan, ragața se guerime, bagueți, neba, nu e scumrobebi, ai, ola perigua, ai ragața, zalia, ne se ați obilida. Tau gaza sau lebi argule, ai, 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 Pentru rău că nu mere abhazez de sana ce l-o sfârta lui Brunel, tot da. Ramez mă uifi. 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 Ramez mă Sair tu tarul. Pentru că vorba ciuba, e ce. Ce mi vrea lui? O da guian. O da guian. O, ai. Ai, arșemit, ai problema. Vrei da mi vrea. Iar o elgan, mă lasă răbda guian. E tan troși, var. Meți arga mă uit ce vin se cutre bulit. Mă se oare si. Meți se ham, unda va guian, oro. Da, nu. Ano, da, ce ca și armocțul, se mă se ciuba. Da, mai e zga, sopo, ai ga se cutre bulit și mtu. Ai ga se cutre bulit. Ai ga se cutre bulit și mtu. Mătrese ar dava guianept, era zustat, uiți. Anu, ești tu se barmocțon, s-o poșiru, anu, droiz, da, medinegimente barșe, uiți. Ah, egerti, da, nu, da. Tauiz droze, e o zei, ciuiani, da. Esi, ora, ma, am da, angria, ciuiani. Esi, cât fac im conda, pe fața, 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 ai magie, dar nu mai fi nimic de se cuie, nu fără rață, nu. Probabil rață, sunt izau, am fi așa și leva. Nu mi-e bine. Oh, da, nu e hai. Nu mi-e bine. Marta, li rog, mă știu, rață, sunt izau. Nu, ai archi. Mara, nu, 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 ai raze, ce ძალიან ყურად ისე და ტიპაჟია რომელიც არ არსებობს რომ იყოს გარემოება საზოგადოება სადაც ყურადღების ცენტრში არ მოექცევა. Ნა ეხლა უდავა. Შენ ცოტა ჩრდილში ხარ ის ყურადღების ცენტრში და გრძნობ თავს ისე რომ იქ ვიღაცა მიესალმა ის მიესალმა ეს მერე იმან მიწერა იმან გული დაუწერა იმან ფოტო და რაღაცა და ნუ იხარშება შენ თავში რაღაცა. იცი ამა ინტერესებს ეხლა ცოტა სიღრმეებში შევალ და უმოწვევ ხოლმე ამ გულებს რაღაცა. Iho perioadă, nadirovda, ce telefon, nadirovda, nadirovda, Vizionatul a fost un pic de neva. Ara, am telefonizat, am văzut Ara, nu uiți rog, nu dau tot avem de tuare, da, da, ușa, da, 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 Mogle de aici, se ti pasordi. Se ti pasordi, da, de aici, dar telefonul este gamut la momiția, vedea, o să ne amuzăm, da, mami, tu ne ai pasordi. Ce mi pasordi, mi-a fost să te iradiți și așa. Arbuți, iar dacă ești mi pasordi. Dar mereu dau uite special, tu ai met că am dai ne hostru, am de amis telefon, zic ce alegi. Ro, igruzi nu sunt, ra, ra, sudi momenti, ra, ro, șens telefon, nadiro. Ai hara, go, șenele bulia, că este hara. Ai hara, go, telefon. Ai hara, ai hara. Ca gada am atmira, de germe, ra, ro, met că e hara, e sema tu arat. Ra, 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 la fel ce se Cardi, Aris Ramera, sa-ți nando, tori vezi că e chit hebit. Vai, me,
Ai, ha, coche de varna, nu pot să dau pici din anul tău, ara, este de iarna, nu. Ana, clef suie ce iar ne vede janda, da, scuze. Ai, ai, am de menos, de ce iarna, bătore. Ah, da, ide, er, tira sul meu, ne baro, tan mezare, bavardi și uahiare, prau, knara. O, aia mă zic, o, da, da, tu ți-am sportul de adamian, nu ca uidan, da, su, pau și obidan, varzi și obstar, rogor, vitra, ta nu, ai, esa, da, fra, rogor, stuat, mai mai ca uidan, o, esa, da, tu sa, cu arzi și este, da, sume obne, vă rog, eu arzi și mcon de perioade, intensiv, rad, arzi și obdina, e, ha, tot am avut chelia, m-am băsta. Ai, am asun anul pro, ai mindaro, ca da, la hoi. Ți le rog, eu, unul din arăt, am avut, eu arzi și obdina, rai, o armoc, ce am să rog, am avut, eu, m-am zonsmara. Vargiși, Marto, Marto Ischiara. Magașit, magașit, ragața e ce anumit, patara nuanse viare. Vargiși, soapluse viare. Anu și năganim de oamare, oba tonusi, upro gianzehar, upro energiului, metizga că te bășe ghizlia. Plus, se ti droare, arici, rodis, dacă ci deba, șeni fizicuri condiții. Fizicuri zat, fătnați, alea nu știu, era gas training, zeu, au ea, mistin, da, iki, ora, gas fizicuri, da, torci, se amba, uita, vikrzeni, ro, ai, hana, vargiși, viroi, o, pro cargat gavart meu de tavs tko da martali aia mașina nabdulat xelebi amizevia ro kho men pelis vorvadi shef magra me kha chota qelshi amivida da arafes arvaketeb imito ro chota es erde igive rutina chemtvis unda shetsvalo imito ro vardishis uamravi sakheoba arsebos ugo uamravi datvirtva sheileba shetsvalo ra getakhobi ro erti da igive rutina kho magra mai vardishi kvian qola kho vardishi magra mis ragats unda gaaketo rats mogtsons im momentchi kho sheileba Darbași se roli gezareba, da, jaki velosipedze, ra, velosipedi gezareba, zadi i Jomarde. A Jomarde iargi ne geșinia, zadi i iare, ustupaze. Absolut getahambi, absolut getahambi, imitom rom, ai mahal gazdoba și ce-n... Și pe să-i tot vaci, rog, ce nu e ahal gazdobit, da, e srob, porme, pic, argeta, raga, se vede, ha, fiziologie, tot este sadamia, ni uka, ni unila, mi idi, sasak, și da, raga, se vede, ha, vista, va, tu, raga, se problemă, bici, teba. Am uitat, m-am colo, pe schelul, da, și eu, od das, hotă, și eu, smisul, la bohomero, drevan de dres, ai, o să da merte sau cune, și uka, agarunda, da, verde, drozi, atre. Maximul tu la mie acțiu, tau scurat reboda, șezile bizda. Da, asta am scăzut pe internet. Am scăzut o mie informație, i se ta da mie nevsche, da, od cuat igive internet, ci vedeți nobiro, cale pe aria, od cuat samut cel si, kit samut, da, i tamo i curobina are ce ule privat. Am șezile pe lia, da. Tavare de are, seci motivația, da, sorul, li tot, acolo pe rigamova. E hla, e se tikit, hla. Raze gitiria tertat. Tertat. Mm-hmm. Ok, am mecopris cartă, mecopris cartă, ce am avut? Ar Mașina de sat, ce înseamnă mai mult zorlips, carga utrada, mai italian, da, italian zimiar. Este moment ideal, arăt de sat, carga vadem, esaris, esaris, ai, albat, scovri, bași, holazem zimiar, moment, romlis gaulat, holaz cu ițerul, dar holaz gaudi, vartamis. Ragina trebat. Sigari, ai, am gansa cu trei tani bolot, trebuie să gansa lui Bashi, ai, în momentul ce am mirali, dar roța lui Suene, pum, tschvenia. Ai, și nagani disconfort, imagro de sat, mi-i divadă, ați confortul garemoși,
ხვდები. Იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა, ის შეგზნებ რომ აი ეხლა აქ კი არ უნდა ვიყო, ეზე ვიროჯებოდი აქ რაღაცა აუში ვწურავდე, ბავშვებთან ვიყო და ტკბებოდი ამ ურთიერთობებით, ხო? არამედ უნდა ვიყო იქ, იმიტომ რომ იქ ვარ საჭირო. Da, e suherhulobis grznoba, armazlus, ra, iam... Da, tu mesmis, magram, ești adamiane, bivart, da, ce s-a bamisat, tu ești asdasva nebahonda, organizat... Ila, me, tu inite mesmis, tu inite mesmis, da, viciro, saciruaris, da, s-o neba, ojaf, cirde, bipola, peri, magram, ai uko, ja, șinaganat, iseti, iseti, da, za buloba, magus, ai am, brzola, stan, mi marte, bitro, mașic, nu, გადავეშვი მთელი ჩემი არსით, ხო და მთელი ჩემი არსებით, რომ იმ კომფორტს ვერ ვირგებ, იმიტომ რომ წვენია, ცუდად ვარ, დისკომფორტი მაქვს, აი, მოფოქილი ვარ, ტელეფონში ვიყურები, რომ ვინმე ხომ არ გაიტაცეს იქ, ან ხო რაღაცა ხო არ მოხდა. შენი გაყოფნის დროს შეიძლება და რაღაცა შეცვლილი. Არა, ყოფილა ეგეთი მომენტი, რომ ზუსტად გატაცება მოხდა და ჩვენ ჩაგვიყვანა რაღაცა კურორტზე დასასვენებლად და დაჯდა და წავიდა ზუსტად მაგის გამო, როდესაც მანამდე შეთანხმებული ჰქონდა და ნომერში ადგილი ჰქონდა, დაჯდა და წავიდა, მართლა იყო ეს. Ასე რომ ხო ეს გვანატრება მას. ერთად დასვენება. ნელ-ნელა მივდივართ უკვე დასასრულისკენ და ესეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. წლების მერე ურთიერთობას, აი ურთიერთობებში რა მეაკლდება? Არ მგონია ეცი. Ყოველ შემთხვევაში ჩვენს ურთიერთობაში რა დაკლებით არა ის მხოლოდ რაღაცა იხუნძლება და უფრო მდიდარი ხდება ალბათ იმიტომ რომ ისევ და ისევ შევძელით და აი ამ კოსმოსის გაფართოვებაში მოუყევით აი ამ სიყვარულის გაფართოვებაში და რა ვიცი უფრო და უფრო საინტერესო ხდება რაღაცა ახალი მიზნები ჩნდება Правда, мне перепирикит, რა სულ აი ხანდახან როგორ გქოს ხოლმე რა, აი რაღაცა შენ აღარ გაინტერესებს რაღაცე, ბიჭო, კარგი რა. Перепирикит რა, перепирикит, ანუ ურთიერთობა კიდე უფრო საინტერესო არის რა. შეიძლება რაღაცა ის ახალგაზრდობის წლები გენატრება, როდესაც ნაკლები ვალდებულებები გაქვს, უფრო რაღაცა მეტი თავისუფალი დრო და ასე შემდეგ. მეტი სილაღე აქვს ამ ურთიერთობას. Მაგრამ ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო უფრო არა, ჩვენ ის პერიოდის გადასარევად შევირგეთ, მოდი ესე ვთქვათ და ანუ უბრალოდ ცვლილებები ხდება რაღაც თორე აი გადაფასებები ხდება, ცვლილებები ხდება, შემატება ხდება, აი დათომ როგორც ახსენა და რაც მოაქვს აი ამ ეტაპებს იგივე მერე ეს ორი ადამიანის ურთიერთობა მერე ჩნდება შვილი უკვე იქ ახალი რაღაც ტალღები შემოდის წყვილის ურთიერთობაში შეიძლება იყოს რაღაცა კონფლიქტები, შერიგებები, გადასვლები, საცხოვრებლის შეცვლა, მშობლებთან ურთიერთობა. ბევრი რაღაცა ემატება ამ ყველაფერს, მაგრამ ორი ადამიანის ურთიერთობა აი ივსება და ივსება და ჩვენ სულ სწავლობთ და სწავლობთ. აი მე ასე ვიტყოდი უფრო ვიდრე რაღაცის აი მე უფრო შენაძენს გრძნობ ვიდრე რაიმეს დაკარგვას. ძალიან კარგი და ბოლო კითხვა. ძალა ერთობაშია. ერთნიშნულოვნად ეს არის ისეთი აქსიომა, ხო, რომელიც ჩვენს გერბზეც წერია, სახელმწიფო გერბზე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვახერხებ, თორე ძალა რო ერთობაშია, ამას აი ორი აზრი არ არსებობს. Ჩვენ რომ მოვახერხოთ და მე აღარ მაქვს საუბარი ჩემზე და სოფოზე, რა, მხოლოდ და მხოლოდ რა, იმიტომ რომ აქ უნდა განვაზოგადო, იმიტომ რომ ძალა ერთობაშია, ეს ის არის, რაც ყველაზე მეტად აკლია ალბათ დღეს ერს, რა, ერთობა გვაკლია. ერთმანეთის გვერდით გომა გვაკლია, იმიტომ რომ მტერმა მაგრად მოახერხა, რომ გაგვხლიჭა, დაგვფლითა, აქ უკვე ორ ნაწილად კი არა ვართ გახლეჩილები, არამედ დაფლეთილია ერი და ვერ ვახერხებთ აი ამ ერთობას. Და ყველაზე ნათელი მაგალითი, დღეს უკრაინა ახერხებს რუსების დამარცხებას და მარტო ოღონდ ნახე, უკრაინელი ხალხი გაერთიანდა
და ეს იყო პირველი ნაბიჯი გამარჯვებისკენ. Იმიტომ რომ სადღაც აპრილის ბოლომდე უცხოეთი ვერ ახერხებდა უკრაინის დახმარებას. Მაგრამ უკრაინა ისიც კი მოახერხა, რომ აი თავისი ერთობით და ნაკლები შეიარაღებით განაგდო მტერი კიევიდან. Ანუ ფაქტობრივად კიევში იყვნენ შემოსულები, ხო, რუსები კიევის შემოგარენში მიმდინარეობდა აბრძოლები. Და შემდეგ უკვე მთელი მსოფლიო დაუდგა გვერდით უკრაინას და დღეს ეს მონსტრი მარცხდება, ხო, ძალ ერთობაში არის. Და რაც უფრო მალე ჩვენ შეუძლებთ გაერთიანებას და სწავლას ამ ერთობის, იმიტომ რომ სასწავლო უნდა ვისწავლოთ. სხვანაირად არ გამოვა რა, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითი ვართ იმისა, თუ როგორ არ უნდა იყო ერთიანი. ცუდი მაგალითი ვართ ყველასთვის. Და ძალ არის ერთობაში და ბრძოლას კიდევ ყოველთვის აქვს აზრი. Თუ ჩვენ გავერთიანდებით, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. Აუცილებლად და სოფო, შენგანაც მინდა მიზიდულობის ცენტრი ხდება, როდესაც ერთიანდება ორი ადამიანი, ოჯახი, სამეგობრო, ის იზიდავს, ანუ შემდეგ უფრო ფართოვდება ეს ერთიანობა, აი დათომ რაც ახსენა უკრაინის მაგალითი, ჯერ თვითონ და მერე შემდეგ მთლიანი ცივილიზებული სამყარო გააერთიანა სიკეთის გამარჯვების იდეა. Მე ასე უყურებ ამ ამბავს. Am წუთას რაც მიმდინარეობს მსოფლიოში და თუნდაც ოჯახში ორი ადამიანის გაერთიანება ერთი პატარა მაგალითია. Თავისი აი ამ ყველაფრის დაძლევით და ყველაფრით, აი თუ შეძლო ორმა ადამიანმა გაერთიანება, ოჯახმა გაერთიანება, ყველგან შესაძლებელია და რა თქმა უნდა ეს საბოლოო გამარჯვების საწინდარია და ნამდვილად ძალა ერთობაში. Აუცილებლად თანხმებით, მე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მოიცალე დათო. ერიკის მადლობა რომ დამოწყდა. Და მოწყდა შენ ძალიან მნიშვნელოვანი. Როგორ გითხრა ეცია საქმიანობასაც დავარქვი, არა საქმე არ არის, მოვალეობას. Შენს დამოკიდებულებას მადლობა იმისთვის, რომ მე სტუმრე შენს არაჩვეულებრივ მეუღლესთან ერთად. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვინდოდა სიყვარულზე და ურთიერთობებზე საუბარი, მაგრამ მაინც ვერ ავცდი და ვერ ავცდებოდით, რადგან შენ მყავდი ჩემი გადაცემის სტუმარი, ძალიან მახარებს, რომ აი ეს ერთობა, ეს სიყვარული, ეს სიძლიერე, ეს სიმტკიცე, ეს თავდაჯერებულობა, ეს შეუპოვრობა, რომელიც შენ გაქვს შენს უმაგრეს და ულამაზეს მეუღლესთან ერთად, ნამდვილად მიგვიყვარს. გამარჯვებამდე ჩვენს უკრაინას და მიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობას გისურვებ და გამარჯვებას და მერე მშვიდობას. Ალბათ თქვენც ისიამოვნეთ, კიდევ სხვა კუთხით დაგანახეთ დავით კაცარა თავის უმშვენიერეს მეუღლესთან ერთად, გადაცემის გენერალური სპონსორი გახავთ ავერსი, ასევე ჩემი მასპინძელი სასტუმრო ხედი, ულამაზესი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. დიდი მადლობა რომ მიყურებდით. Მშვიდობიან ღამის გისურვებთ. მომავალ შაბათამდე.